დაკავა გიღებ. კეშა. კეშა. კეშა კაი ბიჭია? კი. კეშა კაი ბიჭია? აუ თქვი, ოკო. დაიწა. უსა ყოლეს ადამიანებო, იმისთვის რომ წუც. არამოვიდები ამ სიტყვას. არა, არ გამოვა. პირობებში. იწოთ. ქართული სიმღერის საფური. ახალგაზრდები, რომლებიც შემოსახლებენ მთელ ქვეყანას. და ის დაპირებული დასამშვიდობებელი სიმღერა, რომელიც ბატონი ბატონაყვიდა. ტრადიციულ სამუშაო გამოწვევილი ქართული. დაშიბიჭო ტაშები. ტაშ. ციცინათელები ვითარ შემოგვეხვიდნენ მართლა? დაშიბიჭო ტაშები. გელოდები. ეს თქვი დაშიბიჭო ტაშები. დაშიბიჭო ტაშები.